ჩვენ ყველანი ფანტასტიკური კომპენსატორული ნევროტიკები ვართ საზოგადოება. ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ნევროზს აქვს რაღაცა კომპენსაციების მექანიზმები შემუშავებული და ფსიქიკას აქვს ამითი შენარჩუნებული მთლიანობა. ანუ გიჟები ვართ ნორმის ფარგლებში. გიჟები ვართ ნორმის ფარგლებში. გიჟები ნორმის ფარგლებში. აი, კაი ფრაზაა ძალიან. მომეწონა მეც ძალიან. საბოლოო ჯამში ალბათ ყველა ადიქცია ეგრე არის და შენ შემთხვევაში შენი პასუხიც ეგ იყო, რომ მტკივნეულ ბავშვობას, რომელიც გვაქვს უნარი რომ მივივიწყოთ და ჩავახშოთ, ამ მტკივნეულს გავრბოდი მოკლედ შრომით და სამსახურით და თან პარალელურად ჯერ დაიწყო სწავლით. ჯერ სწავლით. ჯერ სწავლით დაიწყო ლევანი, იმიტომ ჩემი ვორკოჰოლიზმი დაიწყო სწავლით, ხუთოსნობით, აღიარებით. იმიტომ მაგას მოქონდა აღიარება. მაგას მოქონდა აღიარება, ტაში, ყურადღება და სიყვარული. უნდა ტაში ყველას. ხო, და ნუ აქედან დაიწყო და მერე გადაიზარდა ვორკოჰოლიზმში. ანუ ხო ხვდები, არც ვიქენდი ვიცოდი, არც დასვენება, დასასვენებლად რომ მივდიოდი, მეილებს ვიწერებოდი. ანუ ვგულისხმობ იმას, რომ მოდუნება რა არის საერთოდ არ ვიცოდი. აი ამას მერე ჩემი სხვა კოლეგები რომ იზიარებდნენ ახლა, მერე ერთადერთი ფიქრი მრჩებოდა რა ჯანდაბად გინდა ეგ ფული თქო. იმიტომ რომ ვერ ირგებ.